გახიმემდე შეგახსენოთ სადაც რადიოში მოვისმინე ამასთანაც კულიგამისტ ამარჩენებს ხوارაპირებდნენ მაგრამ ასაკი არ ხונה აპირებს ასევე საპრეზიდენტო კანდიდატს სხვადასხვა მანჩემთან ეთერში გააკეთა ეს ტელეკომპანია იმეჯი მე ნამდვილად არ ვისურვებდი რომ ყოფილიყავი კახი კალაძის კონკურენტი რატო წააგებდით ახლა ერთი რაღაცა მე თელი ცხოვრება ოცნებობდი გამოსულიყავი ფეხბურთელი და ბოლოს გამოვედი პრეზიდენტი ამ კაცმა მოახერხა რომ გამოსულიყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი სპორტსმენი და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ფეხბურთელი ცხოვრებაში და ახლა შეიძლება გახდეს პრეზიდენტიც. აი ეს არის მისი დიდი უპირატესობა ჩემთვის. საინტერესოა, გისმენთ ახ. მადლობა კომპლიმენტისთვის, ძალიან ისეთი კომპლიმენტი იყო. საპრეზიდენტო გეგმები ცოტა შორეულია, საერთოდ პოლიტიკაში მოსვლა. ამ ბოლო დროინდელი განხორციელებული სიტუაციების გამო ჩემი პოლიტიკაში ცოტა ეჭქვეშ დადგა. გადაიფიქრე პრეზიდენტად დაყენება საკუთარი კანდიდატურა. Ну, რაც შეეხება ხა დასმულ შეკითხვას. ყველაზე მეტად გეშინოდეთ იმ ხალხის, ვინც იძახის, რომ არა აქ უახლოეს გეგმები პრეზიდენტ გახდომის, უნდათ იყოს ერთ-ერთი რიგითი ჯარისკაცი. იგი პასუხებს დასმულ კითხვაზე პასუხს. Ну, წარმატებებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი წარმატებები იყო. მე საქართველოს მახსოვს პატარა ჩემი ბავშვობიდან, მახსოვს გაუბედურებული საქართველოს, აი, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა იმ დროიდან, აი, თუგინ 9 აპრილი გავიხსენოთ, შიდა ომები გავიხსენოთ, ოსეთის დაკარგვა გავიხსენოთ, აფხაზეთის დაკარგვა გავიხსენოთ, ერთმანეთში ეს ომები, ну, ყველაფერი მახსოვს, რა ყველაფერი, ჩემ თვალწინ ჩაიარა, მაშინ სამტრედიაში ცხოვრობდი, ერთჩეულებრივი ბიჭუნა ვიყავი და ამ ყველაფერმა ჩემი ბავშვობის თვალწინ გაიარა, რა თქმა უნდა, საზარელი პერიოდი, უშუქობა, საჭმელი არა, გაზი არა, ხალხის გასაჭირი და ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში მე ვფიქრობ, მაშინ დაუნახავი ადამიანი უნდა იყო, რომ ვერ შეხედო ის, რაც გაკეთდა. თუ გინდა ვიძახით, რომ ეს გზები ხო, რაღაც რომ უნდა გაკეთებულიყო. კი, უნდა გაკეთებულიყო, გზებიც უნდა გაკეთებულიყო, შუქები, მაგრამ ხო არ ქონდა ეგ, ხო არ იყო არაფერი, ხო? არ შეიძლება ეხლა იმაზე დავიწყოთ საუბარი, რომ არა, ეგ უნდა გაკეთებულიყო, ეგ ჩვენც ვიცით, უნდა გაკეთებულიყო. რა თქმა უნდა, კიდე ბევრი აქვს გასაკეთებელი. კიდე ბევრს გააკეთებენ, მაგაში დარწმუნებული ვარ. ერთ-ერთი უნიშნელოვანესი რაც არის საქართველოს სიძლიერე. საქართველოს სიძლიერე იქნება თუ საქართველოს ერთიანი იქნება. არა ისე რომ აი მაგალითად ეხა მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს არ სიამოვნებს ეხა იგივე ოპოზიციის ხარდაჭერს, რომ ეს ხალხი აქ არის, ბატონ მიხეილ სააკაშვილის უჭერს ხარ, შეიძლება ვეზიზღებით კიდეს, რა მე ვფიქრობ ეს ძალიან ცუდი თვისებაა რა. არ მგონია რომ ეზიზღებოდეთ, შენ ყოველას უყარხარ. არა მე ისე ვიძახა რა, რა თქმა უნდა ბევრს უყარ, მაგრამ არის ისეთი ხარდაჭერის მიუხედავად. არის, აი ეგ ის გაჩნდა ეხა საქართველოში რა, ერთმანეთის მიმართ, რა მე უცხოეთში ვარ ბოლო წლების განმავლობაში და იქიდან ვადევნებ რა ბოლო თვეების განხორციელებულ მდგომარეობას რა. ეგ მე ვფიქრობ ძალიან ცუდი სენია რა, იმიტომ ქართველები ძალიან ცოტანი ვარ და ეს ერთმანეთის ზიზღი კარგს არაფერს მოგუტანს რა. კახა, შეცდომა შეგიძლია მითხრა? ან ჯერ დავამთავრებ კიდე. ა, წარმატებებზე არ დაგისურვებია. რა თქმა უნდა, რასაც ვიძახი, რომ აი საქართველოს სიძლიერე, ხო, აი ეს ერთმანეთში ეს ცუდის, მე ვფიქრობ სიძლიერეს არ მოგვიტანს, იმიტომ ჩვენ ყველას გვინდა ძლიერი საქართველო. თუ ძლიერი არ ვიქენ, ჩვენ ოსეთს ვერ დავიბრუნებთ, აფხაზეთს ვერ დავიბრუნებთ, რა თქმა უნდა, ეგ მე ვფიქრობ ყველა ქართველის მიზანია აფხაზეთის და ოსეთის დაბრუნება, როგორც ჩემი, რა. და თუ ძლიერი საქართველო არ იქნება, ეს არ იქნება არასდროს. ну შეცდომებს რაც შეეხება ეხა კონკრეტულად შეცდომები რა თქმა უნდა იყო არ არსებობს ისეთი მთავრობა შეცდომები რო არ ქონდეს მითხარი ერთი და კვლავ პრეზიდენტობის კანდიდატთან გადავდევარ შეგი ну არ ვიცი ეხა კონკრეტულად შეიძლება ის გამოუძიებელი საქმეები გამოუძიებელი არა მაგრამ აი კონკრეტულად მაინც არ იქნა გახსნილ თუ გიგ გურგლიანის მკვლელობა შეიძლება ეს იყოს რა მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ფარდა აიხდება მაინც ყველაფერს და ყველაფერი გაირკვევა რა და დანარჩენი ახლა რაც შეეხება როგორც გითხარ შეცდომები ყველა ჩვენ თითოეულ ადამიანსაც აქვს შეცდომები აქ ნორმალურ უშეცდომ ადამიანი არ არსებობს და მით უმეტეს თავრობა დიდი მადლობა ბატონო მიხეილ გავაგზავნე საუბარი ხوار გააკეთე პრაიმე კომენტარ შეცდომ